ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში კორონავირუსის კიდევ ერთი ფაქტი დადასტურდა. ეს კლინიკაში მეოთხე დადასტურებული შემთხვევა. ახალგაზრდა მამაკაცი ვირუსის სიმპტომით კლინიკაში გუშინ შევიდა. ექიმ თემურ ნადირაძის ინფორმაციით, მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და მას მკურნალობა უტარდება. პაციენტს მოგზაურობის ისტორია აქვს, ის თურქეთიდან რამდენიმე დღის წინ დაბრუნდა და თვით იზოლაციაში იყო. კლინიკაში კორონავირუსით ინფიცირებული 4 პაციენტი მკურნალობს. ერთის მდგომარეობა ნორმალურია და მას განმეორებით აუღებენ ანალიზს. Hello, me too.